Media Vasadze შესაძლოა Kievis ყოფილი მერის პარტია შეუერთდეს. Დამოუკიდებელი დეპუტატი უმაღლეს საბჭოში ლეონიდ ჩერნოვეცკის პარტიაში გაწევრიანებას არ გამორიცხავს და ამბობს, რომ კონსულტაციები ამ საკითხზე გრძელდება. Მისივე თქმით, Kievis ყოფილი მერი დადებითი პიროვნებაა და სერიოზული პოლიტიკური გამოცდილება გააჩნია. Აქცენტი გაკეთებულია კონკრეტულად მურმან დონბაძეზე. Და მოვიაზრები მეც იმდენად რამდენადაც ჩემი გვარის სახელი და ეს ყველაფერი აბსოლუტურად მისთვის ცნობილია. გარკვეული ეტაპი მოლაპარაკებისა ვფიქრობ, რომ არის დასრულებული, თუმცა გრძელდება კონსულტაციები. ის დადებით შთაბეჭდილებას ტოვებს, დადებით განწყობას ქმნის პირად ურთიერთობებში და ვფიქრობ, რომ ეს გახლავთ ევროპული ორიენტაციის და პოლიტიკური გამოცდილების მქონე ადამიანი, ის რაც დევს ზედაპირულად, აქ საჩუთიროს ვერაფერს ვერ ვხედავ, თუმცა რა თქმა უნდა, გარკვეულწილად ჩვენი მხრიდანაც ვართ გარკვეული ფაქტობრივი გარემოებების გადამოწმების პროცესში.